საღამომშვიდობისა, მეცხრე არხის ეთერშია გადაცემა დიალოგი, რომელსაც დღეს მე რუსუდან გვარამაძე გავუწყობი. დღეს განსაკუთრებული ეთერი გვაქვს, რადგან ჩვენი სტუმარია ერიკ ჰოგი, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელი საქართველოში. საღამომშვიდობისა, ბატონო ერიკ, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის, მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ დრო და ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე გადაწყვეტეთ ჩვენთან, ჩვენი მაყურებლისთვის მოგეთხროთ. Thank you very much. მადლობა მოწვევისთვის. მე ბედნიერი ვარ თქვენს გადაცემაში ყოფნით, ბედნიერი ვარ სამცხე-ჯავახეთში სტუმრობით და მოხარული ვარ, რომ ექნება საშუალება უფრო მეტი ინფორმაცია მივაწვდო და უკეთ გავაცნო თქვენს მაყურებლებს, თუ რას წარმოადგენს ჩვენი მისია და რას ვაკეთებთ ჩვენ საქართველოში. სწორედ ამით დავიწყოთ, რა არის ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მანდატი საქართველოში და როგორ სრულდება ეს მისია, როგორ ასრულებთ მას? Thank you very much. We have been in Georgia for almost 11 years. We were deployed on the 1st of October. ჩვენ დიდი მადლობა კითხვისთვის. ჩვენ უკვე 11 წელია ვიმყოფებით საქართველოში და ამ 11 წლის განმავლობაში ჩვენი მანდატი ძირეულად არ შეცვლილა. ჩვენ აქ ვართ, რომ დავაკვირდეთ ადგილობრივი მოსახლეობის საცხოვრებელ პირობებს. როგორც ცხოვრობენ ისინი აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში არსებული, რასაც ჩვენ ეძახით, ადმინისტრაციულ სასაზღვრო ხაზის მიმდებარედ. როგორ არის დაცული მათი უფლებები, როგორი არის მათი ყოველდღიური ცხოვრება, მათი ეკონომიკური მდგომარეობა. ჩვენ ყველაფერი ამის შესახებ ინფორმაციას ვაწვდით ევროკავშირის წევრი ქვეყნის დედაქალაქებში, გადაწყვეტილების მიმღებებს, ვაწვდით ინფორმაციას თუ რა მდგომარეობა არის აღნიშნულ რეგიონში. ჩვენი დამკვირვებლები, 300-ზე მეტი დამკვირვებელი ყოველდღიურად მუშაობს ამისთვის, ყოველდღიურად მუშაობს ინფორმაციის მოსაპოვებლად 24 საათის განმავლობაში. ვცდილობთ ჩვენ ასევე ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად გავუზარდოთ ნდობის ხარისხი მხარეებს შორის და ხელი შევუწყოთ სტაბილურობისა და სიმშვიდის გამტკიცებას რეგიონში. ევროკავშირმა გადამწყვეტი როლი ითამაშა კონფლიქტის შეწყვეტაში. ეს 6-პუნქტიანი შეთანხმება, რომლის საფუძველზეც, რომლის ხელმოწერის შემდგომაც შეწყდა ცეცხლი, ეს 6-პუნქტიანი შეთანხმება ევროკავშირის პრეზიდენტის მიერ იყო ინიცირებული და ამის საფუძველზე ვაგრძელებთ ჩვენს მოღვაწეობას ქვეყანაში. With the support of all EU member states. რას ვაკეთებთ რეალურად ჩვენ? ვაგზავნით ყოველდღიურ პატრულებს, რომლებიც აკვირდებიან შექმნილ მდგომარეობას. თუ კი ვხედავთ საჭიროებას ჩვენი ჩარევის იმ კონკრეტულ ინციდენტში, რომელიც ხდება ადმინისტრაციული სასაზღვრო ხაზის გასწვრივ, აუცილებლად ვერევით მასში. ვცდილობთ მოვახდინოთ კოორდინირება მხარეებს შორის ინფორმაციის გაცვლის კუთხით ასევე. ვცდილობთ შევინარჩუნოთ დიალოგი, რომლის მეშვეობითაც მხარეები მოახერხებენ ამა თუ იმ ინციდენტზე ან რაიმე სხვა კონკრეტულ შემთხვევაში ერთმანეთთან საუბარს. გვაქვს 3 რეგიონალური ოფისი და 1 სათავო ოფისი თბილისში, რეგიონალური ოფისები გორში, ზუგდიდსა და მცხეთაში, რომლებსაც განაწილებული აქვს თავიანთი მოქმედების რაიონი, რომელიც ყოფს აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთს ევროკავშირის მიერ აღიარებული საქართველოსთან. სწორედ ამ ოფისების მეშვეობით ხდება კონკრეტული თარების შესწავლა. ჩვენ ვაგზავნით არა მხოლოდ ევროკავშირში ან ევროკავშირის წევრი ქვეყნების დედაქალაქებში, არამედ ზოგადად საერთაშორისო საზოგადოებას ვაცნობთ მათ. მინდა ხაზი გავუსვა, რომ 2009 წლის შემდგომ ჩვენ ვართ ერთადერთი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც მოქმედებს ამ რეგიონში. კიდევ ერთი საბოლოო, რაც რითაც შემიძლია თქვენს შეკითხვას უპასუხო ჩვენი მანდატის შესახებ. ჩვენი მანდატი ფარავს სრულიად საქართველოს, მის საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში, თუმცა სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს წვდომა კონფლიქტური რეგიონების ტერიტორიაზე. შესაბამისად, ჩვენ ხშირად ვსტუმრობთ თქვენს რეგიონსაც, კონკრეტულად სამცხე-ჯავახეთს, მაგალითისთვის გასულ წელს ჰქონდა 28 პატრული ამ რეგიონში, რათა შევისწავლოთ ვითარება სრულიად საქართველოში და შევაგროვოთ ინფორმაცია მასზე. ცხადია, არაერთი გამოწვევა იქნება სადამკვირვებლო მისიის უფლებამოსილების განხორციელებისას და სწორედ აი მთავარ გამოწვევებზე მინდა კითხოთ, რა არის ის მთავარი გამოწვევები, რომელსაც წლების განმავლობაში მუშაობის დროს აწყდებით? პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა, რაც გვაქვს, ის რომ არ გვაქვს წვდომა ეგრეთ წოდებული აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე, რათა განვახორციელოთ ჩვენი უფლებამოსილება. აგვისტოს ბოლოს, როგორც იცით, რუსეთმა აღიარა ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობა აღნიშნული რეგიონებისა და მას შემდეგ ჩვენ არ
არ გვაქვს წტომა ამ რეგიონებზე. როდესაც მისია იწყებდა თავის მოღვაწეობას, ჩვენ ხელმძღვანელ პირებს სხვა წარმოქმნა მათ გათვალისწინებული იყო რომ უფლებამოსილების განხორციელებას სრულიად საქართველოში, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე არ ხდება. ეს არის ძირითადი გამოწვევა, რომელიც ჩვენ გვაქვს, ჩვენ თუმცა ხედავთ ამისა, ჩვენ ვცდილობთ რომ მაინც შევასრულოთ ჩვენი უფლებამოსილება, ვაკვირდებით ღია წყაროებს, ვეძებთ ინფორმაციას ღია წყაროებიდან, ვესაუბრებით ხალხს, რომელსაც აქვს წტომა და რომლებიც ახერხებენ გადასვლას ამ რეგიონებში, პლუს ამას ვიყენებთ სხვადასხვა ტექნოლოგიურ საშუალებებს, რათა მაინც მიუხედავად წინააღმდეგობისა, მოვიპოვოთ ინფორმაცია აფხაზეთიდან და სამხრეთ ოსეთიდან. ჩვენ ნამდვილად გვაქვს იმის ამბიცია, რომ ერთ დღეს ჩვენ მოვახერხოთ და შევიდეთ აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე და იქაც განვახორციელოთ ჩვენი უფლებამოსილება. მადლობა და მინდა გითხოთ, მოგეხსენებათ რომ ახალციხეში და არა მარტო ახალციხეში, სამცხე-ჯავახეთში და საქართველოშიც ეთნიკური უმცირესობების ჯგუფები ყავს. სამცხე-ჯავახეთში ეთნიკურად სომეხი მოსახლეობა კომპაქტურად ჩასახლებული და რა შეუძლია მისიას გააკეთოს ეთნიკური უმცირესობებისთვის საქართველოში. I mean, our main job, you could say, is not directly to support the ethnic minorities in Georgia or support the Georgia. ჩვენი პირდაპირი უფლებამოსილება არ არის რაღაცა კონკრეტულად რაღაცა გარკვეული დახმარების გაწევა, იქნება ეს ეთნიკური უმცირესობა თუ საქართველოს ხელისუფლება. მაგრამ ჩვენ ზოგადად ვცდილობთ რომ დავაკვირდეთ ვითარებას, არა მარტო სამცხე-ჯავახეთში, არამედ სრულიად საქართველოში, ვცდილობთ რომ ხელი შევუწყოთ სტაბილურობას, რათა არ მოხდეს განმეორება კონფლიქტის, რაიმე სხვა ტიპის ესკალაცია არც სამცხე-ჯავახეთში და არც სრულიად საქართველოში. That's exactly why I'm here this week. We have to be trusted and therefore we have to be ჩვენ აუცილებლად უნდა შევინარჩუნოთ როგორც მისია მიუკერძოებლობა, შესაბამისად ჩვენ არ ვახდენთ პირდაპირ დახმარებას თუნდაც საქართველოს ხელისუფლებას. ეს ევროკავშირის უფრო სხვა სტრუქტურების კომპეტენციაში შედის, რომ ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად გავზარდოთ სტაბილურობა, მაქსიმალურად გავზარდოთ ჩვენი ცნობადობა და წარმომადგენლობა თუნდაც სამცხე-ჯავახეთის რეგიონში და ეს არის კიდევ ერთ-ერთი მიზეზი ჩემი დღეს აქ ყოფნისას. What can we do? I mean, of course we can be better probably at informing people in this region also in their რა დახმარებაც ჩვენ შეგვიძლია გავუწიოთ ის რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ამა თუ თუნდაც ეთნიკურ ჯგუფს და მივაწოდოთ ეს ინფორმაცია მათ თუნდაც მათ მშობლიურ ენაზე. ამისათვის ჩვენ დავამატეთ ჩვენს ვებგვერდზე ორი ვერსია აზერბაიჯანულ და სომხურ ენებზე, რათა ადამიანებს შეეძლოთ თავიანთ მშობლიურ ენაზე, იმ ენაზე რომ რაზეც საუბრობენ სახლში, მიიღონ ინფორმაცია ჩვენს შესახებ, შესაბამისად უფრო მარტივად მოიპოვონ და მეტი ინფორმაცია მოიპოვონ მისიის საქმიანობის შესახებ. ეს არის ძირითადი რა დახმარება შეგვიძლია ჩვენ გავუწიოთ. ასე ჩვენი აზრით უფრო მარტივი გასაგები იქნება მოსახლეობისთვის თუ რა მნიშვნელობა გააჩნია მისიის წარმომადგენლობას, რატომ ხარჯავს ყოველწლიურად 20 მილიონ ევროს ევროკავშირი მისიის საქართველოში არსებობისთვის, რა სარგებელი მოგვაქვს ჩვენ კონკრეტულ ამა თუ იმ რეგიონში მაცხოვრები ხალხისთვის. ჩემი შემდეგი კითხვაც არ ეხება მისიას პირდაპირ, ეს თქვენი უშუალო კომპეტენცია არ არის, მაგრამ ეხება ისევ ეთნიკურ უმცირესობას. სამცხე-ჯავახეთში, როგორც ვისაუბრეთ, ეთნიკურად სომეხი მოსახლეობა ცხოვრობს და ამ კითხვას გისვამთ იმიტომ, რომ ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, ანტიდასავლური პროპაგანდა, არასწორი გზავნილები, რომელიც საზოგადოებაში ერთგვარ შიშს იწვევს და დასავლეთის მიმართ დამოკიდებულებას ცვლის. ეს არაერთ კვლევაშიც გამოჩნდა, რომ განსაკუთრებით მოწყვლადი ჯგუფია ეთნიკური უმცირესობები და ისინი უფრო მეტი სიმპათიებით არიან გამსჭვალული და უფრო პრორუსული განწყობები აქვთ მათ. მინდა გითხოთ, რამდენად დიდ პრობლემად, სერიოზულ პრობლემად აღიქვამთ თქვენ ამას და რას გვირჩევთ? I agree with ჩემი მხრიდან რაც შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ შეგვიძლია უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდება მოსახლეობისთვის. გეთანხმებით, რომ სამცხე-ჯავახეთის მოსახლეობა კვლევები გვაჩვენებს, რომ სამცხე-ჯავახეთის მოსახლეობა უფრო სკეპტიკურად არის განწყობილი როგორც ევროკავშირის, ისე კონკრეტულად ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის მიმართ. ერთადერთი რაც შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ, რომ მივაწოდოთ მეტი ინფორმაცია ჩვენს შესახებ, რომ მეტი ავუხსნათ თუ ევროკავშირის სხვადასხვა ინსტიტუტები რას აკეთებენ, რატომ არის მნიშვნელოვანი ევროკავშირის ინტეგრაცია საქართველოსთვის. Then of course that's part of a wider strategy of how to counter disinformation
That's my mandate, but of course the EU. შესაძლოა ეს კონკრეტულად ჩვენს მანდატს არ ემატებოდეს, მაგრამ ევროკავშირს აქვს კონკრეტული ინსტიტუტები, რომლებიც ებრძვიან ამ ჩვენს საწინააღმდეგო პროპაგანდას, ამ ეგრეთ წოდებულ fake news-ებს. ჩვენი მხრივ, ჩვენი მანდატის პირობებში ვცდილობთ, რომ გარკვეული წინააღმდეგობა გაუწიოთ, განსაკუთრებით ადმინისტრაციულ გამყოფი ხაზის მიმდებარედ არსებულ მოსახლეობაში ამ არასწორი ინფორმაციის გავრცელებას. თუ კი ჩვენ გვესმის ვიგებთ მსგავსი შემთხვევის შესახებ, ჩვენ ვცდილობთ, რომ ნამდვილი ჭეშმარიტი სურათი და სიმართლე ვაჩვენოთ ადგილობრივ მოსახლეობას და ამით დაუპირისპირდეთ იმ პროპაგანდას, რომელიც რუსეთის ფედერაციიდან მოდის ევროკავშირის და საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის საწინააღმდეგოდ. With the breakaways, we really follow up, and sometimes we kind of also go proactively out in the media to make sure to set the record straight and make sure that people understand what's actually going on. მადლობა ბატონო ერიკ და ისევ მისიას რომ დავუბრუნდეთ, რომელი ევროპული ქვეყნები აკრძალნიან საქართველოში წარმომადგენლებს სადამკვირვებლო მისიაში მონაწილეობის მისაღებად. მე ბედნიერი ვარ, რომ მისია, რომელსაც მე ხელმძღვანელობ, ყველაზე მეტი ქვეყნით არის წარმოდგენილი, ყველა იმ მისიას შორის, რომელიც წარმოდგენილი არის საერთო უსაფრთხოებისა და თავდაცვის პოლიტიკის ინსტიტუტის ქვეშ. ყველაზე მეტი ქვეყანა არის წარმოდგენილი ჩვენს მისიაში, ევროკავშირის ყველა მისიას შორის. შესაბამისად, დღესდღეობით 28 წევრი ქვეყნიდან 27 ქვეყნის წარმომადგენლები არიან მისიაში ჩართული, რაც ნათლად მეტყველებს იმაზე, რომ ევროკავშირი ჩვენ არა მხოლოდ ფინანსურ რესურსს გვაძლევს ჩვენი უფლებამოსილების განსახორციელებლად, არამედ საუკეთესო თანამშრომლებს, საუკეთესო წარმომადგენლებს, რათა ხელი შეეწყოს სადამკვირვებლო მისიის უფლებამოსილების წარმოება. ჩვენ როგორც სამოქალაქო მისიას თანამშრომლები, რომლებიც საერთაშორისო დამკვირვებლები, რომლებიც ჩამოდიან მისიაში, საკმაოდ ცნობილები არიან კონკრეტულად თავიანთი სფეროების მიხედვით თავიანთ ქვეყნებში. ძირითადად ესენი არიან პოლიციური ან სამხედრო გამოცდილების მქონე ადამიანები, ყველა დანარჩენი სამოქალაქო. ისინი ჩამოდიან 1, 2 ან 3 წლით აქ, საუკეთესო თანამშრომლები თავიანთი უწყებების ეხმარებიან ზოგადად მისიას უფლებამოსილების განხორციელებაში. შემდგომ ისინი ბრუნდებიან თავიანთ უწყებებში და ჩვენ უნდა განვაგრძოთ როგორც მისიამ, რომ ვაჩვენოთ მათ კონკრეტულ უწყებებს, რომ ჩვენ საჭიროებთ საუკეთესო პერსონალს და რათა საუკეთესოდ შევასრულოთ ჩვენი მოვალეობა. მარტივად რომ ვთქვათ, თუ არ დავარწმუნეთ ევროკავშირის ქვეყნების დედაქალაქები, რომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ვაკეთებთ, ისინი არ გამოგვიგზავნიან თავიანთ საუკეთესო წარმომადგენლებს. და შემდეგი კითხვა, მე მინდა გითხოთ, აქ არ ვრცელდება, ვერ ახერხებთ სადამკვირვებლო მისიის განხორციელებას ოკუპირებულ ტერიტორიებზე, მაგრამ აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთზე მინდა გითხოთ, რა ვითარება ამ რეგიონებში? რა ინფორმაციას თქვენ გაქვთ? Yes, no, it's absolutely true. ჩვენ საკმაოდ შემაშფოთებელი ტენდენციები შეიმჩნევოდა ბოლო წლების განმავლობაში და ეს ტენდენციები გრძელდება. ჩვენი აზრით, ევროკავშირის აზრით და იმ შეთანხმების მიხედვით, რომელმაც შეწყვიტა კონფლიქტი, რუსული შეიარაღებული ძალები უნდა დაბრუნებულიყვნენ იმ ადგილებზე, სადაც ისინი იყვნენ დისლოცირებულები კონფლიქტის დაწყებამდე. ჩვენი აზრით, რუსეთმა არ შეასრულა ეს შეთანხმება და მეტიც მან გაზარდა მისი სამხედრო წარმომადგენლობა ამ რეგიონებში, დამატებული ამას გამოგზავნილი ყავს მესაზღვრეები და ევროკავშირის მტკიცე აზრია, რომ რუსეთი არ არის შესაბამისობაში ამ პუნქტთან 6 პუნქტიანი შეთანხმების. ამასთან ერთად ჩვენ ვხედავთ გარკვეულ ხელშეკრულებებს და შეთანხმებებს, რომლებიც უფრო მეტად აახლოებს ამ რეგიონებს მოსკოვთან და შესაბამისად ართულებს დაახლოებას დანარჩენ საქართველოსთან. ჩვენ ვხედავთ ასევე პროცესს, რომელსაც ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი და სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთის სახელმწიფოები ეწევიან. ეს არის გარკვეული წინააღმდეგობების და წინააღმდეგობის შექმნის პროცესი ადმინისტრაციულ გამყოფ ხაზზე, ბორდერიზაცია, იქნება ეს მავთულხარტებისა თუ ღობეების გავლება, რომელიც ძალიან ხელს უშლის ადამიანების თავისუფალ გადაადგილებას დანარჩენ საქართველოში.
ხალხს ძალიან დიდი პრობლემები, მოსახლეობას ძალიან დიდი პრობლემები ექნება ამით. შეზღუდული არის მათი გადაადგილება, შეზღუდული არის მათი უფლება მიიღონ განათლება მშობლიურ ენაზე. გარკვეულწილად ხდება საზოგადოებაში განხეთქილების შეტანა, რაც რა თქმა უნდა ზრდის პრობლემებს. Now it's still important that there is relative stability. მაგრამ დადებითად რაც შეგვიძლია რომ აღნიშნოთ, ეს არის გარკვეულწილად სტაბილური მდგომარეობა, რომელიც შექმნილი არის ადმინისტრაციულ სასაზღვრო ხაზზე, არ ხდება ცეცხლის განახლება. 2009-2010 წლებში ჯერ კიდევ აღინიშნებოდა გარკვეული სერიოზული ინციდენტები, მაგრამ დღეის მდგომარეობით ეს მსგავსი ინციდენტები არ ხდება და მე ნამდვილად ვთვლი, რომ ჩემი მისია ერთ-ერთი ძირითადი როლის მქონე არის ამ შედარებით სტაბილურობისა და სიმშვიდის შენარჩუნებაში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ მოვახერხოთ და დავამყაროთ გარკვეული ტიპის კომუნიკაცია, ურთიერთობა ადმინისტრაციული სასაზღვრო ხაზის ორივე მხარეს, რათა შევქმნათ შესაბამისი პირობები ადგილობრივი მოსახლეობისთვის, იქ ცხოვრებისთვის, რათა მათ მოახერხონ იმ პრობლემის გადაჭრა, რაზეც ჩვენ გვისაუბრეთ, იქნება ეს გადაადგილების შეზღუდვა ან რაიმე სხვა ტიპის პრობლემები. ამიტომაც გვაქვს ჩვენ ცხელი ხაზი, მექანიზმი, რომელიც 24 საათის განმავლობაში მუშაობს ინფორმაციის გაცვლისთვის ადმინისტრაციული სასაზღვრო ხაზის ორივე მხარეს. დიდი მადლობა, ბატონო ერიკ, მინდა მკითხოთ, არც თუ ისე დიდი ხნის წინ ენგურის ხიდის გააკეთების შესახებ გახდა ცნობილი, გარკვეული პრობლემები შექმნა ამან, მაგრამ საინტერესოა, როგორ აისახება ეს ფაქტი სადამკვირვებლო მისიის მუშაობაზე, ანუ რას ნიშნავს ეს თქვენთვის? ჩვენ საკმაოდ ხშირად ვართ ხოლმე ენგურის ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი იმ ორი გამშვები პუნქტიდან, იმ ორი ადგილიდან, სადაც ხალხს შეუძლია გადაკვეთოს ადმინისტრაციული სასაზღვრო ხაზი და გადმოვიდეს აფხაზეთიდან დანარჩენ საქართველოში. ჩვენ ვაკვირდებით ყოველთვის ვაგროვებთ ინფორმაციას იმ შეზღუდვებზე, რომლებიც ხდება, თუ მსგავსი შეზღუდვები ხდება გადასასვლელ ადგილებში, ვაწვდით შესაბამის უწყებებს ინფორმაციას ამ შესახებ. ჩვენ ვაქცევთ ყურადღებას ენგურის ხიდს, იმიტომ რომ ეს არის ძირითადი შესაძლებლობა გალის მოსახლეობისთვის გადმოვიდეს საქართველოს მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე და ვაგროვებთ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ხდება გარკვეული წინაღობების შექმნა, გარკვეული გართულებების შექმნა მოსახლეობისთვის, რათა ისინი გადმოვიდნენ და რა თქმა უნდა ამას არ მივესალმებით მსგავსი ღონისძიებების გატარებას. We want people to be able to move freely from one side to the other. ჩვენ სრულიად ვემხრობით მოსახლეობის ადამიანების თავისუფალ გადაადგილებას. ერთი მაგალითისთვის რომ ვთქვათ, ზამთარში ეგრეთ წოდებული აფხაზეთის დე-ფაქტო ხელისუფლება ფაქტურად მთლიანად აკვეთა მოსახლეობის გადაადგილება ღორის გრიპის მიზეზით, რომ იყოს საშიშროება საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი ტერიტორიიდან ეს დაავადება გავრცელებული იყო ეგრეთ წოდებული აფხაზეთის ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას არ მივესალმებით. გასული წლების განმავლობაში მსგავსი შემთხვევები არ აღირიცხებოდა და ძალიან ცუდია, როდესაც ადამიანებს ექნებათ პრობლემები ოჯახის წევრებთან, ნათესავებთან, მეგობრებთან შეხვედრის. ჩვენ მაქსიმალურად ვაკვირდებით, მაქსიმალურად დეტალურად მივყვებით ამ პროცესს, ვიყენებთ ცხელ ხაზს, ვცდილობთ რომ გავარკვიოთ მიზეზები ამა თუ იმ შეზღუდვის შექმნისა და რა თქმა უნდა ეს არ შეიძლება დადებით კონტექსტში იყოს განხილული, როდესაც მსგავსი გადაადგილება იზღუდება. მადლობა და ბოლო კითხვა. სადამკვირვებლო მისიაზე მინდა კითხოთ, როდის დასრულდება თქვენი მანდატი და როგორია სამომავლო მომავალი, მისიის მომავალი საქართველოში, ვიცით რომ გასულ წელს გახანგრძლივდა კიდევ ეს ვადები. Presently, the mandate we have now. ჩვენი მანდატი დღის მდგომარეობით გააგრძელდა 2020 წლის დეკემბრამდე და ეს ძალიან ჩვეულებრივი ამბავი არის მსგავსი მისიები, კრიზისული ვითარების დროს არსებული მისიები ხშირად საჭიროებს გადახედვას. ერთ ან ორ წელიწადში ევროკავშირის ქვეყნებში გადაწყვეტილების მიღებები აკვირდებიან არის თუ არა ამ მისიის არსებობა ამა თუ იმ რეგიონში ჯერ კიდევ რელევანტია
რელევანტური. თუ კი არის, რა თქმა უნდა, ის გრძელდება. და შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ ჩვენ ვართ ერთადერთი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც მოქმედებს ამ რეგიონში. დღეის მდგომარეობით ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ კონფლიქტი გარკვეულწილად შორს არის მისი გადაწყვეტისგან და შესაბამისად არსებობს დიდი ალბათობა, რომ ჩვენ 2020 წლის შემდგომაც გაგრძელდება მანდატი და განვაგრძობთ ჩვენს თანამშრომლობას და მოღვაწეობას საქართველოში. შეიძლება ითქვას, რომ უახლოეს მომავალში ჩვენ აქ ვიქნებით, განვაგრძობთ მუშაობას 200 საერთაშორისო დამკვირვებელი და 100 მეტი ადგილობრივი თანამშრომელი, რომელიც შეადგენს მისიის 1/3-ს და აღსანიშნავია, რომ ისინი მუშაობენ საერთაშორისო დამკვირვებლების მხარ პატრულირებენ, აგროვებენ ინფორმაციას და მაქსიმალურად ეხმარებიან მისიას უფლებამოსილების განხორციელებაში. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ერიკ სტუდიაში მობრძანებისთვის, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა იმისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა. მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი იყო ერიკ ჰოგი, ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელი საქართველოში. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ, ამით გემშვიდობებით, ნახვამდის.